Shuadgam shdobi sadzir pas talema qorebleba etherši gadatsema akhali shuadge chem shvenier gvantsastan da Aleksandrestan ertadge sautsari adamiania chveni stumari poeti dvalishvili shalva. Mogesalmebit. Samardulot. Rogor khart? Rogoria ganzqoba, shuadgiseuli ganzqoba. Nu dadebit. Raga tkma unda ido. Mi ukhedavat amindisa nu. Ამიტომ ძალიან კარგად ზეგარს კარგად დაემთხვა სხვა შორის ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ პოეტები სწორედ ამას აღნიშნავენ ხოლმე ყველაფერი განწყობანების მერი ძალიან მოქმედებს ადამიანზე და შემდეგ ეს აისახება ლექსზე. Თქვენ შემთხვევაში აი რაღაც რომანტიული გარემოსაც კი შეიძლება შექმნას ამინდმა, თუნდაც წვიმამ. კი, რა თქმა უნდა, ამინდი ბევრს ნიშნავს. დეხ. Poezijaze unda visaubrot, ეს ძალიან საინტერესოა. Არა, მარტო ლექსისტის ზოგადად. Რა თქმა უნდა, თუმცა პოეზიის შემთხვევაში განსაკუთრებით მე ასე ვფიქრობ მაინც. Და ახლა სწორედ საინტერესო თემით უნდა დავიწყოთ ჩვენი გაცემის პირველი ნაწილი, ეს არის პოეზია, რომელიც ჩვენს ტელემაყურებელს ძალიან უყვარს ამ თემაზე საუბარი. Და როდი შემოვიდა თქვენში პოეზიის სიყვარული? ეს პირველი ნაბიჯები, როგორ აღმოაჩინეთ, რომ ლექსის წერის ნიჭი ქონდათ? Მე ვიცი, რომ ბავშვობის ასაკიდან, სკოლის პერიოდში დაიწყო ეს ყველაფერი. Ну, родизагму машина, ეგრე, ზუსტად როგორ გითხრათ, მაგრამ. Э, პირველი ლექსი როგორ როდის დაწერეთ? Албат მე კი, албат არც არავის. Майн да майн ეგრე, ზუსტად ზუსტებით ის წამი და ის წუთი არც არავის არ ახსოვს. Э, პირველი ლექსი სადაც სკოლაში, ну, ბავშვობის ასაკში, მერვე, მე-7 კლასში სადღაც. Тех. Ну, სამწუხაროდ ის პირველი ლექსი ბევრი განადგურდა, ზოგი დამეკარგა, ზოგი დავხიერა. თქვენ საყვარელი პოეტი ვინ არის, ვინც შთაგონება იყო თქვენი და შემდეგ რაღაცნაირად მგონია რომ ყოველთვის არის ადამიანი, რომელიც ინსპირაცია ხდება და შემდეგ რაღაცნაირად მოგწონს და გინდა რომ შენც დაიწყო ლექსების წერა ან რომანების წერა ან იმღერო და ყავს საყვარელი მომღერალი. ამ შემთხვევაში თქვენი საყვარელი პოეტი ვინ არის? Ну, эти тегре знелия зогадац тегре გამორჩევა ახლა მე თუმედეს ქართულ პოეტებში ისეთი იმდელი ბუმბერაზე პოეტები ყოს. მაგრამ ну, მაინც არიან, რა თქმა უნდა. და ყოლას ყავს რაღაც გამორჩეული. Ну, მუხრა მაჭავარიანს გამოარჩევდი გოგლა ლეონიდეს. ტიციან დამიდეს. Да. რა თქმა უნდა. დაგეთახმებით. პაოლოსაც რა თქმა უნდა და ну, რა ვიცი, ხერხ ჩამოვთვლიდი კიდე. კი, ბეტონ. ანუ და აქტიური ბავშვი იყავით სკოლაში. მე ვიცი რომ ძალიან აქტიურობდით. გამორჩეულად. აქტიურობა არ მაგლდა. საკმაოდ რა ვიცი. შეძლებს ზოგადად. თქვენი პირველი ლექსის პირველი მკითხველი და შემფასებელი ვინ იყო? Ну, მეგობრები ალბათ. შეყვარებული მეგობრები. Вот საინტერესოა, სწორედ აქიდან იწყება ყოველფერი. მგონია რომ ყოველთვის ერიდებიან ჩვენი სტუმრები ამ კითხვაზე პასუხის გაცემას, მაგრამ პირველი ლექსი ყოველთვის სიყვარულზე იწერება, მოდი შეგვიწერეთ. აი ეს არის რაღაცა ფაქტია. საყოველთაო ცნობილი ფაქტია, რა თქმა უნდა. დიახ, მაშინ მოდი თქვენი სათქმელი, ჩვენ პოეტები გვეუბნებიან რომ საკუთარ სათქმელს განსაკუთრებით კარგად შეგვიძლიათ რომ ჩვენივე ლექსი თქვაო და რაღაცნაირად ეს გადავლახოთ ეს ყველაფერი და მოდი თქვენი სათქმელი სწორედ ლექსით გითხარი და პირველი ლექსით დაგვიკითხეთ. ხავაზღეროთ პირველი ლექსი. კი ბატონო. Ну, ახან სიყვარულზე ხოთ. სიყვარული დამთავრდა თან გაზაფხულია სისხლის ყივილი ძარღვებში როგორც დეხ იტყვიან ეს პოეტურად იყოს მასინა. კიბეთ. კიბეთ. დაუწყო. დეხ. გისმენთ? რა ვიცი, მედია მოეწონე მომსმენელს. აუცილებლად. მე რამდენად უნდა ფლიტო ჩემი გული. მე რამდენად სული დამინაღლიანო. მე რამდენად გაზაფხული უშენობის ჩაიქროლებს ის სტატნობზე დღემზიანო. სადაც ნუ შის კვირტი გაიშლება შენს კერტებს რომ ვადარებდი გახსოვს ჩემო სუნთქვა შენი ბაგე შენი გამაგიჟოს მინდა შენში ჩავატიო ეს სამყარო დროკი მიქრის ვით მხედარი ბიბლიური და ვირთხებიც უსასიზღრეს ქსოვენ ბადეს ის პირველი ის უმანკო სიყვარული ამ დაგლეჯილ თროლა უკერჩი შევინახე გაზაფხული აღდგომა და აღზევება ეს სიგიჟე კოსმიური ნებით სავსე ვიცი ისევ შემომიტევს უშენობა მადლიანი გვინით ხდები გარიჟრაჟებს გაიფრენენ წლები
წლები ჩემოყველა წრემლი ამ თვალს გავაყოლებთ ახალგაზრდებს გამიხსენებ სიხარული მოგედება რომ შენ სახეს ისევ გულით დავატარე ძალიან დიდი მადლობა ძალიან ემოციური ლექსი მომართლაც და შესანიშნავი მგონია რომ ჩვენმა დაგვაყურებელმა ფიქრობ გაზაფხულს მოუხდება რა დიახ ნამდვილად გაზაფხულს უხდება პოეზია უხდება ყველა ფერს და წარმოიდგინე განსა როგორ გავმართლა შეყვარებულს ასეთ ლექსებს რომ მოგიძღმიან ნამდვილად სიყვარული არის მე მგონი ეს ერთადერთი ყველაზე ძლიერი გრძნობა რაც ნებისმიერ ადამიანს აღებინებს კალამს ხელში და დააწერინებს ნუ რა თქმა უნდა მაგრამ ნიჭი მაინც სჭირდება ბატონო შალვა მგონი აი სამყარო ბრუნავს სიყვარულზე და დიახ მითხმედი ხან და საინტერესოა ყოველთვის ფიქრობთ ხოლმე ჩვენ და ამ შეკითხვასაც ხშირად ვუსვამთ ჩვენს სტუმრებს მაინც რა სჭირდება ლექს რა არის ის განსაკუთრებული ფერი ემოცია ყველა ფერი არის პოეზიაში ამბობენ მაგრამ რა სჭირდება რომ ადგე დაწერო ლექსი ემოცია რამე განსაკუთრებული ტკივილი სიხარულის ემოცია რა გვეწერინებს რა შეგრძნებია ეს ესეთი ორივე ამ დროს ნამ დადებით და უარყოფით გონდეს ხოლმე ორივე შეიძლება ითქვას დიახ მაინც უფრო მეტად იყოს გამომწვევი დაბადებისა თუნდაც ლექსის თუ პირველი სტრიქონის თუ პირველი რა ვიცი და ასე მუზის და ასე შემდეგ რა ვიცი მრავალნაირად შეიძლება ახსნას ხო კი ნუ ემოცია აუცილებელია რომ ასე ვთქვათ კაი ნუ როგორ კაი ყველა ლექსი კარგია ასე ვთქვათ მაგრამ ну არიან ძლიერი ლექსები არის ხო ну ყოველას პოეზიაში არსებობს ნებისმიერ პოეტის პოეზიაში ну არის რაღაც ამორჩეული ძლიერი ლექსები და არის რაღაც ცოტა ისეთ ანუ ჩაულებრივი ასე თქვა ხო სჭირდება ეს მოხდი სჭირდება ემოცია სჭირდება შეიძლება გამოიწვიოს ტრაგიკულ მომავლენელმა შეიძლება გამოიწვიოს დიდმა სიხარულმა აი გაქვთ რა რაღაც რადიკალური უნდა იყოს ანიკით ანიკით თქვენ შემთხვევაში აი თუ გახსოვთ მაინც. ჩემ შემთხვევაშიც ასეა, ანუ პირველს გულისხმობ. ნებისმიერი ემოცია მუზა, როდესაც მოდის. ხო, ნუ მაგას ვერ განსაზღვრავ ახლა. ხშირ შემთხვევაში მაინც. აი, სულ მოულოდნელ დრო შეიძლება მოვიდეს, რა საერთოდ მოულოდნელ. ერთ ძილში, ან ძილში, ან ძილის, ნუ ძილის წინა პერიოდში, ანუ. დიახ. ასე ვთქვათ, ანუ რა ვიცი, აი სულ. სიზმრად ნახულობთ ხოლმე. რაღაც დაინახო ქუჩაში მიდიოდე და იქიდან წამოვიდეს, ანუ რა ვიცი. ყავილს შეხედო, აყვავებულ ატმის ხე შეხედო და ასე შემდეგ. თავისით მოდის რა იმბადება ამის, როგორ თქვა. კი, საინტერესოა. ვერა ხსნი, მაინ რაც არ უნდა შევმეკია და ალბათ გონია ვერც ვერავინ ვერ ახსნით. მე მგონია, იმიტომ ვერ ახსნით ამ ყველაფერს, რომ სწორედ ეს არის ის განსაკუთრებულობა. პოეზიის შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში პროფესიიდან გამომდინარე, თუმცა პოეზია ნამდვილად ეს არის ყველაზე ესეთი ბედნიერი მომენტი, რაც შეიძლება ადამიანმა მოგანჭო. თავი ყველაზე მთავარი, მაინც ვგონი რომ ბატონო შალვა უნდა გესმოდეს. რა თქმა უნდა. და გესმოდეს იმ ყველაფერს, რასაც კითხულობს პოეტი, რასაც შენ თვითონ კითხულობ პოეტის. უნდა იგრძნო რა. პირველ რიგში უნდა შენ თვითონ იგრძნო ეს ყველაფერი. ნუ მე ყოველ შემთხვევაში ასე ვარ. შენში უნდა გადაიდანო. ну мере ха поэзия хмертების ენა ასე ვთქვათ მე აქ ჩემთან არა მე რა შუაში მაგრამ ზოგადად ну ეგრეა ну თუნდაც ბიბლიას გადავხედოთ ხო დე ხმერტი ანუ ლოგოსი სიტყვა ხმერტი ხო სიტყვა ისე მკვეთრად არსად გამოიხადება და თავის თავს ისე გამოავლენს როგორც პოეზიაში პირველ რიგში რა თემატიკაზე თქვენი ლექსები ძირითადად თქვენი შემოქმედება? ნებისმიერი. რავანხრივია რა ასე ვთქვათ. რავანხრივია, აკვრი. თქვენთვის ზოგადად პოეზია არის. ისტორიული სიყვარულზე, რა ვიცი. ადამიანობა უბრალოდ ადამიანობაზე, პატრიოტული და ასე შემდეგ. ნებისმიერი ემოცია. რეალობა რაც ხდება ჩვენ სირგულში, ჩვენი ცხოვრებისეული, შეიძლება რომ სწორედ აქედან იყოს გამოწვეული ნებისმიერი ემოცია. კი ბატონო. და საინტერესოა ასევე თქვენთვის რას ნიშნავს პოეზია? აი რას დაარქმევდით ამ ყოლაფერს? სხვადასხვა სახელებს არქმევენ სხვადასხვა პოეზიას. პოეტები ყოველთვის თავისებურად აღიქვავენ იმ ემოციები დავარქვათ სიყვარული, შეგრძნებები თუ რაც არის ყოლაფერი ერთად გაერთიანებული. მე მახსოვს გუშინ ჩემმა ერთ-ერთმა სტუმარმა თქვა რომ პოეზია არის ჩემთვის ყოლაფერი რაც კი არსებობს დედამიწაზე. ანუ სიტყვა ფერი, ფერების შეხამება წარმოიდგინა. აი თქვენ თუ გიფიქრიათ თქვენთვის რა არის პოეზია? რას დაარქმევდით? აი რამის ახელს უდაარქმევდით? ან რას გრძნობთ, როდესაც თქვენ ლექს კითხულობთ?
როდესაც დაწერთ პირველ ლექსს და წაიკითხავთ? ქონიათ ესეთ შეგრძნებები? კი, რა თქმა უნდა, რა ვიცი, ახლა ეგრე ერთი სიტყვით ახსნა ძალიან ძნელია. შეიძლება უწოდოთ თერაპია ამ ყველაფერს? ლექსები ამ ჩემთვის შეიძლება აზროვნებაა ჩემთვის, ანუ სამყაროსადმი ჩემი მიდგომა თუ ჩემი ყველაფერს გამოხატავს, ანუ როგორ აღვიქვავ სამყაროს, ანუ უფრო სწორად სწორად ასე შეიძლება ითქვას, უფრო აიხსნას პასუხი. ანუ ლექსები ჩემისა როგორც აღვიქვავ სამყაროს, იმის მერე რაც დავიბადე და რაც აზროვნება გამაჩნია. კიდევ ერთი ლექსი მინდა გთხოვოთ, რომ წაგვეკითხ. ციტირებას მოახდენდი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი თან ისიც ტიციან დავიდე გულის ხმობა. მე არ წერ ლექსებს, წერი ერთ-ერთ ცნობილ ლექსში, ლექსი თვითონ წერს. ამით მე მგონი ყველა პოეტი ყველა პოეტის სათქმელი თქვა ტიციანმა ცხონებულმა. კი. სხვათა შორის დვალი იყო, ამას დვალიშვილი ბევრი არ იცის ტიციანი იყო, მაგრამ წარმოშობით დვალი იყო. კი, ბატონო. თქვენ არ წერთ ლექს, თქვენ არ წერთ ლექს, ლექსი თვითონ წერთ თქვენ. ხო და მოდი მაშინ ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა მოვწერთ. ხო, ნუ ეს ჩემი ტიციანის სიტყვებია. დიახ, რა თქმა უნდა, თუმცა ეს ჩვენ ყოველთვის გვაქვს ჩვენი საყვარელი ფრაზები. ხო, უმრავ ფრაზა რა უნდა და საყვარელი ფრაზა ნამდვილად არის და პოეტიც. აი სიყვარულზე? არა, ნუ სიყვარულზე ხო თქვი. დიახ. რა ვიცი, აჰა. სათაური ცოტა ისეთია, მაგრამ როგორ ისეთი, რა ვიცი, არავი არც ისეთი არა, ჩეულებრივი არა. რასაც ვფიქრობ, ისე არა. პასუხი სიკვდილს. ჩავკეტე ყველა და ყველანი. ჩემი მაქვს საქმეც და სამყაროც. ვიცტიქსან კოპაკი ცერბერი, სოფელი მიღრენს რომ დამღალოს. მე კი ფიქრობ და ვიღიმი. ბეჭავ არ მიცნობ მგონია. დვალების დაღლა ვინათქვა ჯერ არ ვიზ გაუგონია. არ გჯერავს მოდი მობედე. არ გჯერავს მე და გაჯერე. გინდა ვაზებთან მე მოხდელე გინდა მობედებ ნელღამეს. თუნდაც დუელში დავდგეთ და იარაღზე გითმობ არჩევნად შენი ნასროლი ტყვიაცკი სატრფოს ალერსად დამრჩება. თუნდაც ქარაფებს დავაშვათ ცხენსაც შენ აღარჩევინებ, თუ სადმე მუხსაც გადუმტრო, გულს ვერცმით გამატეხინებ. ახლა აქეთმე მისმინე, ქართველი უბნობ შემეთ და ბევრი დრო არ მაქვს საწერად საქმე ყელამდე მოვიდა. ხენიც არაერ დამირგავს, სახლიც არაერთ ვაშენე, ვიდრე ოჯახსაც არ შევქნი, ბურსაც ვერასა დამიფრე. ძალიან დიდი მადლობა მართლაც არჩეულებრივი ლექსისთვის. გამოწევა ცხოვრებისეული თუ შეიძლება ასე იყოს. და თქვენი პასუხი ცხოვრებას, კი ბატონო, არჩეულებრივი პასუხი გაიცით, მე მგონი ნამდვილად. და ვფიქრობ არა მარტო ჩემი, ზოგადად. ნებისმიერ, კი ბატონო. ზოგადადაც ასეა ბატონო შალვა, ჩვენ ხშირად გვეუბნებიან და პოეტები ამბობენ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს უთქვამს ჩემთვის, რომ ჩემი სათქმელი ძალიან კარგად თქვით თქვენო. კი. და მე მგონი ამას დიდი ბედნიერება ნამდვილად არაფერი არ არის, რაც პოეტს ამას ეუბნებიან. თუ რა თქმა უნდა, ნუ როცა ხვდები რომ შენმა სიტყვამ და შენმა იქ შენში გადახარშულა იმ ემოციებმა და აღშემდე და იქ სამყაროს ახმამ და ასე შემდეგ მიზანს მიაღწია, სწორედ ეგა მიზნის მიღწევა, რომ ერთი იქნება ორი თუ 100 თუ მილიონობით ადამიანი მიხვდება და ჩაწუდება იმ სათქმელს და გაითავისებს რა. დიახ. ის როგორც საკუთრა. კი, ისე როგორც. პოეზია ზოგად ისეთი რამე არო თითქოს ყველა ადამიანი პავლოს მისთვის შესატყვის გულის პასუხს. და აქ მაინტერესებს, აი თუ გაქვთ რაიმე რიტუალი შეიძლება დავარქვათ ამას ან რამე სივრცე, სადაც აი განსაკუთრებულად შემოქმედებითი ხართ. ან რამე ადგილი, სადაც განსაკუთრებით გიყვართ წერა. არა, აი მარტ ნამდვილად ხვდები, რასაც მე უნდა და არ არსებობ მაგეთ რაღაც. ფენეული გარემო. საკუიატება რაღაც ის. არა, ნუ არ ნამდვილად არა, აი ნებისმიერ იმას შემიძლია, ნუ სამზარეულო შემიძლია, ნუ მე სოფლიდან ვემძლე. დე? ეზოში, ნუ რა ბახში შეიძლება შრომისას მომევიდეს რაღაც.
ძალიან სპონტანურად ხდება ეს. ნუ რაღაც ვაზებთან, ხეხილთან ურთიერთობისას შეიძლება საერთოდ ქუჩაში მგზავრობისას და შენ კი? საინტერესო ან სამყაროსთან ურთიერთობის დროს მე მგონი ამაზე კარგი მართლაც არაფერი არ არის და ნებისმიერ ნამდვილად ცხოვრთან ფრინველებთან ტიპების ხმაგესმის გალობა ჭიკჭიკი და მართლაც მოვა მუზარა თქმა უნდა ამაზე კარგი არაფერი არ არის თუ გაქვთ დაცვლილი ან თუ იცით თქვენ შემოქმედებაში სულ რამდენი ლექსი არის დაწერილი დაცვლილი ნამდვილად არ მაქვს ან არის მართლა არ დამეთვლიო არის კრებულის გამოშვებას თუ ოპერებთ ალბათ 200-300 შეიძლება იყოს ამ. კი, ფიქრობ. თუ გაქვთ მოფიქრებული რა ერქმევა თქვენს პირველ კრებულს? თუ გიფიქრიათ ამაზე? სათაურზე ნამდვილად არ მიფიქრია. ლექსებს სათაურს არქმევთ ხოლმე, ხომ ხშირად? როგორ? ლექსებს სათაურს რამდენად არქმევთ ხოლმე? აი, ხო, სხვადასხვაშორის, არა, არ მეთქი შემეკითხოთ არქმევთ ხოლმე. არა, პირიქით ჩემ შემთხვევაში და იშვიათად. საინტერესოა. იშვიათად მართლა იშვიათად სათაურები რაღაც რაღაც განსაკუთრებული უნდა იყოს რა სათაური. დავანტერო. კი. როგორც ვიცი, საკმაოდ რთულია ხოლმე სათაურის მოფიქრება. მართალია. რაღაცა ამიტომაც. ეგეც არის კი, ნამდვილად. შეიძლება ერთ დიდი ლექსი დაწერო და სათაურის ფიქს მოუნე რა. კი, ნამდვილად. არის ეგეც. რა ის დიდი ლექსი შედაწერია და ნუ იმიტომ რაღაც ორ სიტყვა უნდა ეს სიტყვა უნდა ჩაიტიოს ის შინაარსინთელი ლექსი და ალბათ რთულია, მაგრამ მაინც საინტერესოა, აი თქვენი შემოქმედებიდან თუ გამოარჩევთ რომელიმე ლექს, რომელიც აი ყველაზე მეტად თქვენთან არის ახლოს თქვენს ემოციებთან, თქვენი საყვარელი ლექსია. რა თქმა უნდა, ყველა ძალიან გიყვართ აწმობილი მაგრამ აი ნამდვილად რა ვიცი, ეგრე ვერ გამოარჩევდი. ნუ თუმცა შეიძლება ითქვას რა ვიცი, რომელიმე. კი. არის რამდენიმე კი, რა თქმა უნდა. ხო და აი იმ რამდენიმედან კიდევ ერთი მინდა რომ გთხოვოთ, რომ სწორედ წაგკითხოთ ჩვენც. ის და თუ დაკითხვა ხო შეიძლება? კი, რა თქმა უნდა. მაქნა იყოს. ძალიან საინტერესოა, სანამ თქვენ ამ ყველაფერს მოძებნით, მე ჩვენ გვაქვს დრო ამისთვის და შემდეგ მე ვიცი რომ თქვენ ასევე აპირებთ რომანის დაწერასაც და სანამ დრო გვექნება აუცილებლად ამაზეც მინდა კითხოთ. აი, საინტერესოა როგორ მოდის მუზა პოეზიის შემთხვევაში, მაინც სხვანაირად მოდის მგონია და ნუ მაქვს ნახევრამდე ვარ თითქმის მისული, დაგამთავრებელი ერთ სიტყვით. დეხ. და აუცილებლად ვიხილავთ იმედია ჩვენ და ჩვენი ტელემაყურებელი თქვენს რომას. და რას დაგეკითხეთ? შევეცდები, შევეცდები. ნუ აი ამ ლექს აკადა სათაურზე შემეკითხე და სხვებისგან განსხვავებით აქვს სათაური და ასეთია სისხლის ყივილი რა. სათაური ასეთია რა. რიბი რაბოზე ტრედის ფერად რომ გათენდება ჭიქა ალაყი მაშინ უნდა დალიო უთქვავს პაპაჩემს მერე გახვიდე მადლი უძღნა გამჩენ ბუნებას რომ შვიდობის გზით გატაროსო დღესაც დანარჩენს დამზე წამოყოფს თეც გაგმიდან ოქროს საცეცებს დააყიულდება ღობის სარზე ჭრელი მამალი შარას დაყვება მეზობელი თვალის ჩინი და გამარჯვებაო მოგაძახებს გზადმი მავალი ეზოში გასულს გეგებება ყურშა ერთგული დაგლურ სითბოთი სიყვარულით მოგილაკუცებს გურსაგიჩქროლეს ბობოქარი შმაგი აპრილის ელფი ნიავიზე და მოგაყრის წემლის ყვავილებს სხეულში ძალა გემატება და გაზაფხული ხეხილის ბაღებს გადაუხსნის ნაზად საკინძეს ხრმად ჩაისუნთქავ სურნელებას და სიამაყით ვენახისაკენ ყარადადგავ ფართო ნაბიჯებს დაპოჭრილ ხელით დასკლავს ლესავ ტკბილი ღიღინით დილის სისხამზე შეუდგები საქმეს მადლიანს შოვაშ რომაში თავს გადგება მზე ნაზამთრალი აბწყვიალებს ათასფერად ვაზებს ნამტირავს გურს გადაგიშლის მიწა ქორფა ბალა ხაყრილი აბუბუნდება მოგიყვება ამბებს ხავსიანს საუკუნეებ გამოვლილი ჯიში მოყევის შენს წინაპართაც აკუღურია ოფლი ძამია ბარაკა ბიჭო შენ შრომასო ხმაზ გაიგონებ შეეგებები მაშულად მოსულ სიყრმის მეგობარს
ვატილ კვაცობას გაიხსენეთ, კლავს გაილომებთ, დათქვათ ციკნის მწვაც აშიშკინებთ წლეულს, რთველობას, საღამოს პირზე, ბუხრის ახლოს, ცირე ტაბლასთან, ჩამოუსხდებით და ასვენებთ ნაჯაფარ მუხლებს, პატარძალივი თავს იწონებს სველი ხელა და დედაკაცი შემოიტანს ცხელ შოთის პურებს. ქოთნით ლობიო, ყველი, წნილი და საფერავი, მითხარი გლეხკაც სხვა რა უნდა კარგ მეგობართან და შუაღამეც ისე წავა ვერაზე გაიგებთ ბუხარში ცეცხლი სიცხში ღვინო იმძლავ რეფსა და თუ არის ვერცხლისფერ საბურველში გახვეულ ბირიქს ერთად გახყვებით ბორძიკით და ნამთურალ ბარბაცით დაუზარებლად მიაცილებს ეზოს ჭიშკრამდე ღიღინითა და თვალიკაცის ალალბაასით ასე იყო და მუდამ ასე იქნება სოფლად ეს ტრადიცია უხსოვარი დროიდან მოგდევს ასე უულიათ წინაპართა მამაპაპა ჩვენს წინაპართა შენც უნდა მოუშლი შთამომავალ დალოცვილ წესებს ძალიან დიდი მადლობა ასე იყო და ასე იქნება ნამდვილად მარად და თქვენ კიდევ ერთხელ ნამდვილად ქართული კულტურა გააცოცხლეთ ჩვენთან და ტრადიციები გადაცემა ახალ შოდღეში რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩვენ ჩვენ გადაცემის პირველი ნაწილი ამოიწურა მადლობა სტუმრობისთვის თქვენც ასევე დიდი მადლობა სიახლეებით გელოდებით რა თქმა უნდა და იმედი გვაქვს რომ თქვენი რომანის შესახებაც დაუცხრომლად გავიგებთ უფრო მეტს იმედია მოეწონებოდა მადლობა თქვენ რომ მოხვედით ჩვენთან ჩვენ გადაცემის პირველი ნაწილი ამოიწურა ალექსანდრე დიახ სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით არ გადარჩოთ დროებით